Front is hazet aromatabloba, altuiz actens gaulen as zurgis pronze. Politicuri stabiluroba, ki nebismeri sahamce post sheregabul zalepshi magali, sabzolo sulis kotebishen archunebis tol sazresit, erterti gadam tskotei paktori gahlaut. Politicuri hamzgonoba sa da generalitet shoris da perispireba, ahali hili araristei istoria, sham tol sazresit, ramdin me magali tiar sebobs. Atascas ozda chudmet its list twist, Joseph Stalin, sabchada kaushiris, sheregabul zalebis, sam hedrometaurbis, otchmozet, hutmeti procenti, an dahuretili, an dapatim rebuli halda. Atascas ormozda otchcel se Hitler, Wehrmachtis ofitsrema, apetkes, holouk, et sivio mis perioce, America și Ertebuli Statebis. President Harry Truman, general Douglas MacArthur, gata usupla da omorcile blobistuis. Schada schwa tsarovit, cel deba informația rom, Ukrainis, Tower Sardal, sada sahamce pa sheregabuli zalebis, generalul Ristabis, uproșori, surtiertobi, dadzabulia. Deci, dacă sunt dacă aș fi sasorbot, ce întrebi, mă uit, economicuri politici, sculevi, centri, sunt culevari, zaza Schengelia. Bogesal Mavit, Baton Zaza, Didi Madlova, Drosrom Kuitmut. Bogesal Mavit, Madlova, Mocovistvis. Baton Zaza, Rahteva, založni sada Zelenski Šoris. Zaluski, me sagit, sota shvana ira dava, kaj ne vidit, kaj nis nebartuit, anu, aramarto kartul, aramet, sajte shoriso, media sašvale vepšic, da savlečic, bolo oriku iris, bolo ertituis, kan malo baši, kan sakutrevit, gakšilta, statiebis, komendarebis, da shvada shva formit, masalebis, gamo kvekneba, imi shesahe, prom, general Zalužnisa da Zelenski Šoris, arsebobs garkveuli konflikti, ris gamoc general Ili Zalužni shesazlebelia sheitsvalos uakhloes momavalshi. Chemi azrit ak sakitkhi chota upro svanaira dgas, me ar gamovritskhav rom iqos mat shoris garkveuli utakhmoebebi da im zalyan mdzime krizisis fonze, romelic Ukrainashi am სამხედრო აგრესიის გამო არსებობს ეს მრავალ განზომილებიანი კრიზისია, რა თქმა უნდა, მე რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ რომ იყოს გარკვეული დაძაბულობა ეს ძიმე დროს, ეს ძიმე პერიოდში უმაღლეს მთავარსარდალსა და შეიარაღებული ძალების მეთაურს შორის. მაგრამ არ მგონია რომ ზალუჟნის შესაძლო ცვლილების, ჯერ ეს ცვლილება არ მომხდარა, ანუ ფაქტებით ჯერ ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ზალუჟნის შესაძლო ცვლილების მიზეზი ჩემი აზრით იქნება განსხვავებული, რადგანაც რამდენჯერმე პრეზიდენტ ზელენსკის მხრიდან იყო ნათქვამი როგორც უკრაინულ, ისე საერთაშორისო მედიასთან, რომ მის სიტყვები რომ გავიმეოროთ, საჭიროა ესეთი კომპლექსური გადატვირთვა თვითონ უკრაინის შიგნით. Და ამ კომპლექსურ გადატვირთვაში მოიაზრება სხვადასხვა თანამდებობის, მნიშვნელოვანი თანამდებობის, უმაღლესი თანამდებობის პირების შეცვლა და მათ შორის შესაძლოა მოიაზრებოდეს ზალუჟნის შეცვლა. Თუ არ ვცდები, ორი დღის წინ პრეზიდენტმა ზელენსკიმ ინტერვიუ მისცა იტალიურ მედიას, სადაც მას პირდაპირ დაუსვეს შეკითხვა ზალუჟნის შესახებ, რაზეც მან ზუსტად ასეთი პასუხი გასცა და უთხრა, რომ ზალუჟნის საკითხი ცალკე აღებული, როგორც ასეთი, არ განიხილება, ზოგადად განიხილება ასეთი გადატვირთვა სხვადასხვა სტრუქტურაში, ეს იქნება თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებული ძალები, ეკონომიკური ბლოკი, უსაფრთხოების სამსახურები და ასე შემდეგ, და მათ შორის შეიძლება ამ გადატვირთვაშიც ყოველ შემთხვევაში იყო მინიშნება, რომ მოხდეს გენერალი ზალუჟნიც. Baton Zaza, ომის პერიოდში როგორ განისაზღვრება სამოქალაქო ლიდერისა და სამხედრო ლიდერის უფლებამოსილება? Საინტერესო კითხვაა, რა თქმა უნდა, ძალიან კომპლექსური საკითხია, განსაკუთრებით საომარ მდგომარეობაში სამოქალაქო ადმინისტრაციისა და სამხედრო ადმინისტრაციის ურთიერთობა. აქ პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ნატო სტანდარტებთან შესაბამისად, ყველა ნატოს წევრ ქვეყანაში და იმ ქვეყნებშიც, რომლებიც ნატოში ინტეგრაციას ცდილობენ, მათ შორის საქართველოშიც და უკრაინაშიც, თავდაცვის სამინისტროს პოსტზე ინიშნება სამოქალაქო პირი. Შესაბამისად, თავდაცვის სამინისტროსა და შეიარაღებულ ძალებს, გენერალ ზალუჟნის შორის ამ შემთხვევაში, კვეთრად არის დაყოფილი ფუნქცია და უფლება მოვალეობები. Ანუ თავდაცვის სამინისტრო არის ძირითადად დაკავებული შეიარაღებული ძალების უზრუნველყოფით, საკადრო საკითხებით, შეიარაღებულ შეზღუდვებით,
და იმ უამრავი საკითხით, რომელიც ამ უზარმაზარი ინსტიტუტის კომპეტენციაში შედის. გენერალი ზალუჟნი და შეიარაღებული ძალები არიან დაკავებულები სამხედრო ოპერაციების განხორციელებით, ანუ ისინი სამხედრო საომარ მოქმედებებს მართავენ. ამ შემთხვევაში მკვეთრად არის გაყოფილი მათი ფუნქციები და რა თქმა უნდა, სამოქალაქო ადმინისტრაციის უმაღლეს პოზიციაზე ყოფი პრეზიდენტი ზელენსკიც შესაბამისად სამოქალაქო ადმინისტრაციის თავისთავად ნაწილია და ის არ ერევა, ყოველ შემთხვევაში არ უნდა ერეოდეს სამხედრო ოპერაციების დაგეგმვაში, განხორციელებაში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სტრატეგიულ მიმართულებებს, სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს გენერალი ზალუჟნი და უკრაინის სამხედრო ინსტიტუტი, შეიარაღებული ძალები იღებს კონკრეტულად პრეზიდენტ ზელენსკიზან. პრეზიდენტი ზელენსკი არის, როგორც ყველა უმაღლესი თანამდებობის პირი, უკრაინის შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. ანუ ის მეთაურობს საბოლოო ჯამში ყველა სახის შეიარაღებულ ძალებს უკრაინაში, როგორც ეს არის ვთქვათ იგივე ჩვენთან ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. მაგრამ კონკრეტული ყოველდღიური სამხედრო ოპერაციების მართვა, ძალების განაწილება, ნუ ის უამრავი საკითხი, რომელიც ამ ოპერატიული სიტუაციის მართვაში შედის, ეხება გენერალ ზალუჟნის. აქედან გამომდინარე იმ საკითხზე, რომელიც ამ ბოლო დროს ძალიან ის განიხილება, ანუ ეჯარი ვითახმოება, დაძაბულობა ურთიერთობაში პრეზიდენტ ზელენსკისა და გენერალ ზალუჟნის შორის, არ არის გამორიცხული, რომ იმ იყოს გამოწეული რომელიმე საკითხზე ასთან სხვადასხვაობით, შედეგით, კმაყოფილებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამაზე სპეკულაციების დაწყება არ არის სასურველი, ამაზე ძალიან ვიწრო წრეს თუ ექნება ზუსტი ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ვიბრჟელოთ იმ ინფორმაციით, რომელიც თქვათ მედიიდან შეიძლება ჩვენამდე მოვიდეს და აგრეთვე იმ სტატიებიდან გამომდინარე, რომლებიც გენერალმა ზალუჟნიმ უკვე რამდენიმე გამოაქვეყნა ბოლო ერთი წლის განმავლობაში, შეიძლება ითქვას. ბატონ ზაზა, რიგ სახელმწიფოებში, მაგალითად თურქეთის რესპუბლიკაში, სამხედრო წრეები საკმაოდ აქტიურად ერევიან პოლიტიკურ ცხოვრებაში. რამდენად მოსალოდნელია, რომ იგივე გზას დაადგეს უკრაინული არმიაც? მე ვიტყოდი, რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა. თურქეთს ძალიან სპეციფიური სახელმწიფოებრივი ტრადიცია აქვს და ამ განზომილებაში ძალიან სპეციფიური წარსული აქვს. თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ ესეც ძალიან მკვეთრად არის შეცვლილი, განსაკუთრებით 2016 წლის შემდეგ, როცა ციახსუს იყო გადატრიალების მცდელობა თურქეთში. ამის შემდეგ თურქეთში შეიცვალა მკვეთრად სიტუაცია, თუმცა მიუხედავად ამისა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თურქეთი განსაკუთრებული შემთხვევაა, რომელიც, როგორც ვთქვათ, ესეთი შესადარებლად უკრაინასთან არ გამოგვადგება. ასეთი ვთქვათ ტრადიცია ან დამკვიდრებული ფუნქციონირების წესი, რომ სამხედროები ესე აქტიურად ერეოდნენ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ასე შემდეგ, არ არსებობს. აქედან გამომდინარე, მე ვერ ვივარაუდებდი ამ მოვლენების ასეთ განვითარებას და მეორე მხრივ ისიც უნდა ითქვას, რომ ის სამხედრო ლიდერები, რომლებიც გამოიკვეთნენ სრულმასშტაბიანი აგრესიის შემდეგ უკრაინაში, როგორც ესეთი წარჩინებული და მართლაც ძალიან კომპეტენტური სამხედრო მეთაურები, არ გამოირჩევიან ესეთი პოლიტიკური ამბიციებით და მე იმედი მაქვს ამ კითხვაზე, რომ დავასრულო პასუხი, იმედი მაქვს, რომ პროფესიონალიზმი, შეგნება და პატრიოტიზმი ყველა სამხედროს ეყოფა იმისთვის, რომ აი ამ უმძიმეს დროს საფრთხეში არ ჩააგდონ უკრაინის სახელმწიფოებრიობა. ბატონ ზაზა, და ბოლო შეკითხვა, როგორ შეაფასებდით ამჟამინდელ შესაძლებლობებს უკრაინის არმიისა? უკრაინის არმიის ამჟამინდელ შესაძლებლობებს ზღუდავს რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი. თუ ამ შეიარაღებულმა ძალებმა დააგროვეს უძვირფასესი გამოცდილება და შეიძლება ითქვას მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე შეიარაღებული ძალები არიან, თუ ყველაზე მოწინავე არა, აი ესეც სრულმასშტაბიან სახელმწიფოთა შორის
ომის გამოცდილებით. Ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ჩვენ ვიხილეთ არაერთი ბრწყინვალე სამხედრო ოპერაცია, რომელიც უკრაინის სამხედრო ძალებმა ჩაატარეს, იყო ოპერაციები, რომლებიც ნაწილობრივად წარუმატებლათაც დასრულდა, ეს ომის ნაწილია, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, მაგრამ უკრაინის არმიის შესაძლებლობები, როგორც შეიარაღებული ძალის, არის უმაღლეს დონეზე. Მაგრამ აქ უნდა აუცილებლად აღნიშნოთ ის ძალიან მნიშვნელოვანი შეზღუდვები, რომლებიც ამ შეიარაღებულ ძალებს გააჩნიათ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გულისხმობ შეზღუდვებს შეიარაღებაში, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და სამწუხარო. მიუხედავად იმისა, რომ აი ორი წელი გადის ამ სრულმასშტაბიანი ომის დაწყებიდან, კვლავაც ვერ დალაგდა და ვერ დადგა საკითხი ისე, რომ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს არ ჰქონდათ მომარაგების პრობლემა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გულისხმობ ჭურვებს, საარტილერიო ჭურვებს, რომლებიც პირდაპირ, რაც თავად უკრაინელებისგან ისმის, არის ნომერი პირველი საჭიროება. გუშინაც, დღესაც და ხვალაც ასე იქნება. ეს ომი იმ ფორმით, რომლითაც დღეს მიმდინარეობს, არის პირველ რიგში, მიუხედავად იმისა, რომ არის ჩართული უახლესი ტექნოლოგიები, ახალი სისტემები და ასე შემდეგ, მაინც რჩება დიდწილად, ამას თავად უკრაინელებიც ამბობენ, არტილერიის ომად. აქედან გამომდინარე, უკრაინის არტილერია უნდა უზრუნველყოფილი იყოს წესით იმ რაოდენობის ჭურვებით, რომლებიც მათ მისცემთ მინიმუმ პარიტეტის საშუალებას რუსულ ძალებთან. დღეს სამწუხაროდ პარიტეტზე არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ უკრაინულ ძალებს ჰქონდეთ უპირატესობა. სამწუხაროდ პარიტეტიც კი არ არსებობს. რუსეთი ნაწილობრივ ისეთი ქვეყნებიდან შესყიდვებით თუ გაცვლა გამოცვლით, როგორც არის ჩრდილოეთ კორეა და ირანი და ასე შემდეგ, მარაგდება სამწუხაროდ ბევრად უფრო დიდი მოცულობებით, ვიდრე უკრაინა. რა თქმა უნდა, ხარისხზე იყო რამდენჯერმე საუბარი, თუმცა, როგორც ცნობილი გამოთქმაა, რაოდენობა გარკვეული ნიშნულის შემდეგ უკვე თავად ხარისხად იქცევა. ანუ ისეთი რაოდენობის ჭურვებს იღებს რუსული არტილერია ბრძოლის ველზე, რომ თუნდაც ამ ჭურვების დაბალი ხარისხი უკვე გაწონასწორებულია რაოდენობით. მეორე მხრივ, რუსეთში ასევე სამწუხაროდ არსებობს საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობა, არსებობს შეიარაღების წარმოების უდიდესი სიმძლავრეები, რომლებსაც რუსეთი ძალიან გამალებით ცდილობს აღადგინოს და გამოიყენოს და გარკვეულწილად უკვე იყენებს კიდევაც. ამ შემთხვევაში პირველი შეზღუდვა შეიძლება ითქვას, რომ არის შეიარაღება, პირველში საარტილერიო ჭურვები, თუმცა სხვადასხვა მძიმე ტექნიკა, ჯავშან ტექნიკა, ნებისმიერი კომპონენტი, რომელიც დღევანდელ დღეს ბრძოლის ველზე სერიოზულ გავლენას ახდენს, უკრაინისთვის არის საჭირო ბევრი და ახლავე. ჩვენ ვიცით, რომ ევროპის ქვეყნებშიც, შეერთებულ შტატებშიც იდგმება ნაბიჯები ამ სამხედრო წარმოების, სამხედრო მრეწველობის, თუმცა ამას სჭირდება დრო. გარკვეულ შემთხვევებში ეს არის პოლიტიკური დებატების ნაწილიც, რაც აფერხებს ამის გაკეთებას და სამწუხაროდ იმ მოცულობით ვერ იღებს უკრაინის შეიარაღებული ძალები შეიარაღებას და აღჭურვილობას, რომლითაც უნდა მიიღოს. რა თქმა უნდა, სიტუაცია არის თვისობრივად ეს ვიდრე ჩარჩან წინ, თუმცა ჯერ კიდევ პროგრესი არის მისაღწევი. და აქ გადავალ მეორე შეზღუდვაზე, რომ თუ შეიძლება ასე დაერქვას, ამ ტექნიკის აღჭურვილობის ნაკლებობას უკრაინელები იხდიან, ამის ფასს იხდიან ადამიანების სიცოცხლით. ამ ასეთ ვითარებაში საჭირო ხდება თავგანწირვა და მერე ჩნდება ხოლმე, როგორც ცნობილია, გმირობა იქ ხდება საჭირო, სადაც რაღაც პრობლემაა, სადაც რაღაცა არ იმუშავა. ამიტომ, რომ გადავიდეთ მეორე შეზღუდვაზე, რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეული საკითხია და ძალიან მალე გადასაწყვეტი შეიძლება ითქვას. არის შეზღუდვა ცოცხალ ძალაში უკრაინელებს იმ მაღალი ინტენსივობის საომარი მოქმედებების გამო ძალიან სწრაფი გადინება აქვთ დაჭრილების, დაღუპულების სახით. შეიარაღებული ძალებიდან არის უმძიმესი პირობები თვითონ ბრძოლის, გარდა იმისა, რომ არ არის პარიტეტი რუსეთსა და უკრაინას შორის, თვითონ ბრძოლის პირობები არის ძალიან მძიმე, რასაც შეიძლება აქედან ითქვას.
აქედან გამომდინარე არის სერიოზული პრობლემა ცოცხალი ძალის. იყო რამდენჯერმე საუბარი იმაზე და ჩვენ დალუჟნის სტატიები, სადაც პირდაპირ თუ ირიბათ იყო ნათქვამი, რომ საჭირო არის მობილიზაცია, საჭირო არის ცოცხალი ძალის დიდი რაოდენობით მობილიზაცია, რათა შეივსოს ის დანაკარგები და შეივსოს ის ახალი ბრიგადები, იმიტომ რომ მუდმივად იქნება ამავე დროს უკრაინაში ახალი ბრიგადები, შეივსოს ცოცხალი ძალით. ჯერჯერობით მობილიზაცია არ მომხდარა, როგორც ისევ და ისევ ეს ირიბი ინფორმაციებით შეიძლება გავიგოთ. ანუ უკრაინის პოლიტიკური ხელმძღვანელობა მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმით მობილიზაციის საკითხს არ ეკიდება. სამხედროებისთვის ეს არის ნომერი პირველი ამოცანა და არ ვიცი, მე არ მომისმენია უკრაინელი სამხედროს ინტერვიუ თუ სტატია არ წამიკითხავ, სადაც არ იყოს ნათქვამი, რომ არის საჭირო მობილიზაცია. აი ეს ორი ძირითადი შეზღუდვა, რომელიც დღეს უკრაინის სამხედრო ძალებს აქვთ, არ ვიტყოდი, ეს არის ეს შეიარაღება აღშურულო ეს ფრთ ცოცხალი ძალა. მესამეს თუ ისე მესამე პუნქტად შეიძლება დავამატოთ, არის გარკვეული რეფორმების გატარება, რომელიც საომარ მოქმედებებში შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს ზედმეტად, მაგრამ ზუსტად საომარ მოქმედებებში იკვეთება ის ნაკლები და ის პრობლემები, რომელიც შეიარაღებულ ძალებს აქვთ მათ სტრუქტურაში. ამიტომ იყო ამაზე საუბარი არაერთხელ და მესამე პუნქტი, რომ თუ შეიძლება ითქვას, იქ ალბათ უნდა ვთქვათ ის, რომ არის გარკვეული რეფორმები გასატარებელი თანამედროვეობასთან დასაახლო, განსაკუთრებით აი საშუალო და ქვედარგოლის ოფიცრების, რომლებმაც დასავლეთში გაიარეთ წვნები და ასე შემდეგ, ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ ჯერ კიდევ სამწუხაროდ არის დარჩენილი საბჭოთა არაერთი გადმონაშთია დარჩენილი შეიარაღებული ძალების მართვის სტრუქტურაში. და ჩემი აზრით ერთ-ერთი ფაქტორი იმ გადატვირთვისა, რომელზეც პრეზიდენტი ზელენსკი საუბრობდა, შესაძლოა ესეც იყოს, რათა თვისობრივად სხვა სიმაღლეზე, უფრო თანამედროვე სტრუქტურაზე გადავიდნენ შეიარაღებული ძალები.